უცხოეთის ამბები სირიაში მეამბოხეები პროსამთავრობო ტელევიზიას დაესხნენ თავს. შეიარაღებული პირები ტელეკომპანია ალ-ისადიაში შეიჭრნენ და სამი თანამშრომელი მოკლეს. შემდეგ კი საინფორმაციო სამსახურის სტუდია დანაღმეს და ააფეთქეს. ოპოზიციის განცხადებით ტელეკომპანია მთავრობის პროპაგანდას ეწეოდა და დეზინფორმაციას ავრცელებდა. ნამდვილის სასაკლაო მოაწყო, ჟურნალისტები და ტელევიზიის თანამშრომლები დახოცეს, რაც მოხდა საშინელებაა. დიმიტრი მედვედევი სამუშაო ვიზიტით კიევში იმყოფება. რუსეთის პრეზიდენტი რუსეთ-უკრაინის ეკონომიკური თანამშრომლობის კომიტეტის ხდომას ესწრება. უკრაინის პრეზიდენტთან შეხვედრის ერთ-ერთი მთავარი თემა ორ ქვეყანას შორის სავაჭრო და ეკონომიკური თანამშრომლობაა. პარალელურად ვრცელდება ინფორმაცია გაზპრომსა და ნავთობგაზ უკრაინას შორის 2013 წელს გაზის შესყიდვაზე შეთანხმების შესახებ, რომლის მიხედვითაც მაღალი ფასის გამო უკრაინა რუსეთისგან ხელშეკრულებით გათვალისწინებული 52 მილიარდი კუბური მეტრი გაზის ნაცვლად 27 კუბურ მეტრს შეიძენს. სურს თქვენთან ფართოდ განვიხილო ის საკითხები, რომლებიც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. პირველ რიგში ეს ეხება სავაჭრო ეკონომიკურ ურთიერთობებს. რა თქმა უნდა, არ უარყოფ, რომ გაზის პრობლემა კვლავ მაღელვებს. ახლა მნიშვნელოვანია გავაგრძელოთ წინსვლა თანამშრომლობის იმ მიმართულებით, რომელიც საპრეზიდენტო და სამთავრობო დონეზე ერთად განვიხილეთ. ტექნოლოგიური თანამშრომლობითა და ახალი საწარმოების შექმნით დაწყებული და ენერგო თანამშრომლობის, მათ შორის გაზის რთული საკითხით დასრულებული. დარწმუნებული ვარ ამაზე დღეს ვისაუბრებ და რა თქმა უნდა ამ თემაზე საუბარს პრემიერ-მინისტრ აზაროვთანაც გავაგრძელებ. კვიპროსი ევროპას დახმარებას სთხოვს. დეფოლტის ასაცილებლად ქვეყანას 10 მილიარდი ევრო ესაჭიროება, რაც ეკონომიკის საერთო მოცულობის ნახევარზე მეტია. კრიზისთან დაკავშირებით გერმანული ტელევიზიის შეკითხვას დღეს ქვეყნის პრეზიდენტმა პროვოკაცია უწოდა. დომინოს პრინციპი გრძელდება. საბერძნეთის, პორტუგალიის, ირლანდიისა და ესპანეთის შემდეგ კვიპროსი ევროზონის მეხუთე ქვეყანაა, რომელიც დახმარებას ითხოვს. პრობლემა 3-4 წლის წინ უნდა გადაეჭვიდათ, როდესაც ბანკებსა და ხელისუფლებას პრობლემები შეექმნა. დიდხანს ვანდომებთ კრიზისის აღმოფხვრას. სიტუაციის ასეთი განვითარება არავის მოსწონს. სასურველი შედეგის მისაღწევად ძალიან რთული სამუშაო იქნება შესაძლებელი. ეკონომისტების განგარიშებით ხმელთაშუა ზღვის პატარა კუნძულოვან სახელმწიფოს, სადაც 1.200.000 ადამიანი ცხოვრობს დახმარების სახით, 10 მილიარდი ევრო ესაჭიროება, რაც ქვეყნის ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილის დონეა. 10 მილიარდი ევროდან პირველ რიგში თანხა კვიპროსის სახალხო ბანკს უნდა მოხმარდეს, რომელიც ქვეყანაში სიდიდით მეორეა. ვალების გასასტუმრებლად კი 2.500.000.000 უნდა დაიხარჯოს. ეს თანხა კვიპროსს საკრედიტო ისტორიის გაუარესებისგანაც იხსნის. კვიპროსის პრეზიდენტი დღეს გერმანელი ჟურნალისტის შეკითხვამ გააღიზიანა. ტელეკომპანიას ზედეების კორესპონდენტი დაინტერესდა, იყიდება თუ არა კუნძული ფინანსური კრიზისის გამო. კვიპროსი არ იყიდება. კვიპროსელ ხალხს ღირსება აქვს და ნუ გამომიწვევთ ასეთი პროვოკაციული შეკითხვებით. კვიპროსისთვის დახმარების გამოსაყოფად პარიზში ევროკავშირის ფინანსთა მინისტრები დღეს შეხვედრას გამართავენ.